შეუძლებელია იმათი დაშორება, ვინც ერთად არც არის. ეს იყო ფეიკ წყვილი და ჯერ კიდევ ბევრ შოუებს დაგიდგავთ. ნათი ნუ ლაპარაკობ სხვებზე, ჩვენზე ვილაპარაკოთ, ჩვენზე კაცო. ხო, აი, დღეს ვილაპარაკებთ ლაივზე ყველაფერს, მეგობრებო, უყურეთ ლაივს. დღეს 11 საათზე ჰაუსის ლაივი იქნება და თინათინი რო გადეიგდებს ენას და მოყვება ყველაფერს. ხო, თინათინ? გიტარაზე დაკვრა უნდა ვისწავლო, შენ გადამეწყვეტინე რომ დაკვრა უნდა ვისწავლო გიტარაზე. მე დამელაპარაკე, გო კომენტარებს რო კითხულობ. ვაიმე, აი გიგებ. შენი აზრით ვინ გახდება ხმის ლიდერი? არ ვიცი. არ ვიცი. ხმის ლიდერი. ო, მართალია. ჩავაჭიროთ მეგობრებო მუზებს და გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, რამდენ 10,000 გამომწერი გვაკლია. ო! 10,000 გამომწერი გვაკლია, ძმაო. თქვენ რა გაცნებთ, ყველაზე მეტი გამომწერი ჩვენ გვყავს. ეხლა გამასწორებ. აუ, მეც მინდა 100,000 გამომწერი ხალხო. 100,000 გამომწერი თუ გინდა ბიძია, კარგად უნდა მოიქცე, ხალხს უნდა შეაყვარო თავი ორ მაგათ და სამ მაგათ. ანუ მე არ უყვარვარ ხალხს. 124 ანუ ხო ხედავთ ხალხო რას იძახიან ეს ქუთაისელები? რო ქუთაისელები უფრო ძალიან უყვართ. 124,000-ია. ორი მუზა და მოდით დავუმტკიცოთ, რომ ეს ასე სხვათა არ შორის არის. თინათი თქვენზე გვაქვს ხუმრობა, ეხა ამ აქ რასაც რა გადაცემასაც ვწერთ, ერთ-ერთი ხუმრობა არის თქვენზე. მოდი გამოვიცნო, ჭამაზე იქნება. არა. არ მჯერა. შენ თავს გეფიცები, ერთი ხუმრობა თქვენზე არის. მიდით აბა გამაკვირვეთ მაშინ. არა, რო დაიდება YouTube-ზე ეს გადაცემა, უნდა ქონდეს 30,000 ნახვა. რო დაიდება. რაო, რას იძახის იგი თუ ხუმრობა მომეწონება, გაგიპიარებთ გადაცემას. არ ო, რა? ნო, შენი მიარ. დღეს რას დამიდე ის საშინელი ვიდეოები, რას ვგავდი, ხო გთხოვი არ დადო. ანუ ახლა ლაივში როგორც ახარ, ისე ჩანხარ იმ ვიდეოში ზუსტად. ვაიმე! მერე ახლა ლაივშიც არ ჩანვარ მთლად კარგად. არა, არა, ვაიმე, დიანა, მოდი შენ. ხო, მოვიდი. დამალაპარაკე, ხო? მმ. ო, კი არა. დამალაპარაკე. მმ. კარგი ბაზარი არ არის. მეგობრებო, ჩემო მაყურებლებო, ეხა 1900 კაცი გვიყურებთ, შეგიძლიათ მუზების არხი გამოიწეროთ და მუზების მაყურებლებო, გამოიწერეთ ჩვენი არხი. ნუ რაც შეიძლება ჩქარა ჩავწეროთ სიმღერა. აუ ხო, ჩავწერთ თან ძალიან მაგარი არანჟირებით, ამიტომ ნახე, მეგობრებო, გოგონები დამპირდა იმას, რომ მე ჩვენო გავაკეთებთ არანჟირებას, ხო ესეა თინათინ? ძალიან მაგარ არანჟირებას გავაკეთებთ. უეჭველი, კი ბატონო და მერე წავიდა. ძალიან მაგარი სიმღერა. მოიცა, ანუ თქვენ აი ღეთ ნებართვა ავტორისგან, ეს კი, მნიშვნელოვანია. აბა, კი, აბა.